უნდა დამეხმარო. მეიბლ, ვერ ხედავ ლექცია მაქვს. რომელსაც წესით შენც უნდა ესწრებოდე. რა შვები, მეიბლ? წამომყევი. ცხოველების გაგება ტრადიციული მეთოდებით ვცადეთ და არ გაამართლა. მაგრამ გამოგვივიდა მეიბლ. უპრეცედენტო რევოლუციური ტექნოლოგია შევქმენით, რომელიც ცხოველების სამყაროს გაგების საშუალებას მოგვცემს. მას ქვია ჰოპერსი. აუ, ხალხო, ანუ იგივეა რაც ავატარი? ის საერთოდ არ არის ავატარი. მეიბლ, ფრთხილად! Robotic, this here will rock your body. წარმოიდგინე, ორივე ერთ ბუნაკში იყვნენ. არ მჯერა. თქვენი მესმის. ამ საგამოცვას აკეთებ. მარტში. ჰეი, შენ რა ქვია თახო? მეიბლი? თუ აქ ცხოვრება გინდა, გუბის წესები უნდა ისწავლო. რა? რა წესები? ჰოჰო, დღეს არავინ შემაწუხოს. მოდით მეიბლს მივესალმოთ, მეგობრებო. წესი ნომერი 1. ყველა უნდა გაიცნო. კარგად გამოიყურები ფრენ, ტომ, ლაქუან, ტამარა, პრუდენს, პიტ, პიტერ, პიტი. ხო, ბევრნი ვართ, მაგრამ ცოცხლები ვართ. წესი ნომერი 2. როცა მოგშივდება, ჭამე. ეს გვირგვინი საიდან აქვს? მარტო ეგ გაინტერესებს? Everybody here. მოძმე ცხოველებო! ადამიანებმა ჩვენი მიწის ბოლო ნაგლეჯი მიისაკუთრეს. ესეც ასე. უნდა ვიბრძოლოთ! Disney და Pixar-ი წარმოგიდგენთ. მგონი რაღაც მეამბოხე ლიდერი გახდა, ჟანა დარკივით. მეიბლ, ეს ტექნოლოგია ცხოველების გადასამტერებლად არ შეგვიქმნია. ღილაკი იპოვა. დღეს აქ შევიკრიბეთ ცხოველების საბჭოზე. ის წიკვინა თახვი მართალია. ხო! ეს ღალატი აქ დასრულდება. ახლავე. ხო! მოდით ადამიანები გავსრისოთ. ხო! მოიცა. გავსრისოთ? ჩვენ ხომ გვსვეს ამ დღე და ჩვენც გავსრისოთ. მგონი გასრისამდე საქმე არ უნდა მივიყვანოთ. გავსრისოთ! გავსრისოთ! ძალა გამომიცალა. ჰოპერსი. Everybody here get it out of control. გადმოაგდე! შენი სიცოცხლე საფრთხეშია, რასაც გეტყვით ის გააკეთეთ, ჰარი. კარგი ვიხუმრე, ვიცი რომ მჯერი ხარ. ახლა კი დაძარი და სწრაფად წავიდე. კინოთეატრებში მარტიდან.